მას რაღაც კაფი ოპოზიციამ პროგრამა არ გააჩნია და გასაგებია, ნუ ერთადერთი რაც შეარჩია ილაპარაკოს იმაზე, უბრალოდ ითამაშოს დაჩაგრულის როლი. მეორე ვარიანტია, უბრალოდ ის თავიდანვე იცის, რომ მას არავითარი რეალური პერსპექტივა არ აქვს, მით უმეტეს ის ვერ გახდება ერთ პრემიერ-მინისტრი, ვერ პარლამენტში უმრავლესობას მოიპოვებს და უკვე ეხლავე ემზადება რაღაც კუშაში გამოსვლისთვის, იქვე გაჩეჩილაძეების და მათი გუნდის კასტინგი უნდა მოეწყოს ცოტა ხანში, რათა ბიძინამ დაინახოს რამდენ, რომ მათ კიდევ ძალა შესწევთ კუშაში რაღაც არეულობის მოწყობის. ესეც პრინციპში გასაგები იქნება, იმიტომ რომ მისი რიტორიკის გრადუსი იმდენად აწეულია ამ ბოლო დროს, რომ მან რომ ის როცა არჩევნებში ვერ მიაღწევს წარმატებას, მას ახსნა მოუწევს თავისი მხარდამჭერებისთვის.